კიდევ ერთხელ მოგილოცავთ ყველას, დამდეგ შობა ახალ წელს, მეგობრებო და მოკლედ აი ესეთი შემაჯამებელი გადაცემა დღეს რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ალბათ ხვდებით ხომ როგორც დასრულდება დღევანდელი ჩვენი შემაჯამებელი გადაცემა, ესე იგი რა ხდება. ყველაზე რეიტინგული ტალღა FM სივრცეში, ნუ შევთანხმდით ამაზე, უკვე წლებია ყველაზე რეიტინგული გადაცემა, ასე ვიტყოდ იმე, შეიძლება ცოტა ხმამაღალი ნათქვამიც არის და ყველაზე რეიტინგულები, ქსოვრელები მოვიდნენ, მოგესალმებით. საღამო მშვიდობის, აი როგორ შეუფუთე ხედავთ. აი ესე დასრულდება დღეს წლის 2022 წლის შემაჯამებელი გადაცემა ჩვენ სედეში და ძალიან მიხარია ის რომ ჩვენი ერთობლივი სიმღერით გიოს მივესალმები, ქსოვრელებს მივესალმები და მადლობა ჩვენთა მომზანებისთვის. სალამი მივესალმები ჩვენს მსმენელებს, უსაყვარლეს მსმენელებს. დამდეგი შობა ახალი წელი მინდა მოგილოცოთ ესე შემართებით, სიხარულით, სიყვარულით და 2023 ყოფილიყოს წინსვლის, ბედნიერების, წარმატების, ჯანმრთელობის და ყველაფერი კარგის მომტანი წელი. ძალიან დიდი მადლობა. 2023. გუშინდელი ჩვენი ერთობლივი პრემიერა, მინდა მოგილოცოთ ბიჭებო. მადლობა მეც მოგილოცავ ამ ლამაზ პრემიერას. მადლობა თქვენ, იმიტომ რომ აი ეს ცოცხალი, ეს რაც მოდიოდა მოკლედ და რაც მოდის ამ სიმღერიდან, ხო, თქვენი დამსახურება არის და ძალიან დიდი მადლობა აი ამ ვერსიისთვის, აი ამ ყველაფრისთვის და შენ მადლობა რომ მოკლედ შე რო გიხდება ეს სიმღერა, ხო, არავის არ უხდება. მადლობა, მადლობა. ეს ქუდი ხო მიხდება, როგორ ვარ? მე თვითონ შევნახეთ, ქუდი, ყურსასმენები და ძალიან მცხელა. ძალიან მცხელა, მაგრამ ვიდა რომ აი ესეთი განწყობი დავასრულოთ დღევანდელი ჩვენი გადაცემა, თუმცა ჯერა დროს დასრულება არის. სხვათაშორის აი გადაცემის საწყის ახლა მე აღნიშნე, რომ რეიტინგული ტალღა, ნუ ვიცით ახლა გახსნის დღიდან 18 წელი არ დაიდარდო, არის FM დიაპაზონზე ყველაზე რეიტინგული ჩვენი ტალღა არის ეროვნული, ასე იყო, ასე არის და ასე იქნება. ესეც ხوار გავაკეთოთ მერე შემდეგი წლის ბოლოს, ხო და რა მინდოდა მე თქვა ქვენზე, აი აღნიშნე ახლა და ძალიან ბევრი ადამიანი გვისმენს და დამეთახმებიან, როცა ჩემი გადაცემის სტუმრები იყავით ამ წლის განმავლობაში, ხო, აი არ ვიცი, საოცარი ნახვები, საოცარი მოწონება. ეს იქნება ჩვენი Facebook გვერდი, YouTube არხი და მადლობა თქვენ აი ამ რეიტინგისთვის, რომელსაც ხალხისთვის ქმნით და რომელიც ხალხს მოსწონს, უყვარს და სიამოვნებით უსმენს. და მინდა მოგილოცოთ ეს წარმატება, იმიტომ რომ თავი არის, შევთანხმდით ხალხის სიყვარული, ხო, მასია. როცა შენ გრძნობ მათ სიყვარულს და სითბოს, ხო, მე უფრო მეტი სტიმული გაქვს ის, რომ რაღაცა ბევრი და ბევრი გააკეთო მათთვის. ძალიან სასიხარულოა ეს ფაქტი, რომ ესე სიყვარული და სიხარულს გრძნობ, ნუ ზოგადად სოციალურ ქსელშიც, თუნდაც რადიოშიც, თუნდაც პირად ურთიერთობებში, ხო, აი ძალიან მიხარია და ძალიან სასიხარულოა. ალბათ ის რისთვისაც ჩვენ შრომობთ, რისთვისაც ქმნით, ასე რომ შეიყვარა ხალხმა და მადლობა თითოეულ მათგანს, რომ ესე ძალიან მოკლე პერიოდში მოხდა ის, რასაც დაუშვათ. იცი, მანამდეც იყო, მანამდეც იყო. მანამდეც იყო, მაგრამ თუმცა ესეთი აღიარება თავისთავად ალბათ არ იყო, ესეთი მასიური აღიარება და ნუ ეს რა თქმა უნდა ჩემი ბიჭების დამსახურება. რა თქმა უნდა, ყველასი ერთად, კი ბატონო. მადლობა თითოეულ თქვენთანგანს და მრავალს დავუსვათ. აი ზუნა გაჩუქო, გარმონიო, 24-იან მარსო და შეკარგა ჩემი ფუტე. ამ ახალ წლებზე ჭირდება და მე. მანამდე მე ვისწავლი, წინ მაქვს ესე იგი 24 დღე. მოკლედ, თაკო, ერთი რაღაც მინდა თქვა ახლა. აბა გითხარი, რა უნდა თქვა? ხელსარიელი ყარ მოვიდოდი. ხო და მე მივხვდი და ვიხედები და მაინტერესებს ქსოვრელები რა წერია, ვხედავ, მაგრამ რა ხდება შეგინე? ქსოვრელი კამერას თუ შეუძლია. კი, კი, კი. ეხა ჩვენი მასა და აფიქსირებს. საჩუქარი მოგიტანე ჩემი პირადად. ჩემი ხელით. ჩემი ხელით დაწურული კაცები. ჩვენი და ესე თქვა დაბრენდილი კარგი ღვინო მინდა გაჩუქო ეს ერთი და ეგ არის ჩემი ხელმოწერით ქსოვრელების ღვინოა კაციტელი და ეს ქსოვრელების ღვინო მაქვს ხალხნო ესეთი ყვარლიდან გამოგზავნილი კარგი ქინძმარაულის ბოთლით და ჩემი ეტიკეტით გიოს. მოდი დავაფიქსიროთ ახლა ეს ყველაფერი და შემდეგ უკვე. და ასევე ჩემი ხელმოწერი და ეს მინდა გადმოგცე საჩუქრად. მე როგორ დავლიო ახლა ეს დამენანება, იცი გახსნა. მე შეიძლება რომ კიდე მომიტანო რომ ხო. არის მარაქსი და შენ ეს გასინჯე თუ მოგეწონება, კი ბატონო, და ეს სასაჩუქრო. აი მე დიდი მადლობა.
ეს ყველაფერი შენ და მადლობა ამ სიყვარულისთვის და ურთიერთობისთვის. მადლობა, ძალიან მიყვარხარ, ძალიან გაფასებ. ჩემთან იქნება ორი წუთი. საქმის პროფესიონალები ხართ. არა, პრინციპში რომ მომაწოდა უკეთესი იქნება მთლიანად აი ესეთი შეფუთული რომ თქვენ ხელი არ შეგიშავოთ, იმიტომ რომ ჩვენ ცოცხალი შესრულებაც გვექნება წინ და როგორ მიხარია რომ აი ესე გრანდიოზულად ვასრულებთ დღევანდელ 2022 წლის გადაცემას რადიო დუეტი და როგორ დავასრულებდი სხვაგვარად თუ არა და ჩვენი ერთობლივი სიმღერით. აი დღეს აღარ შემეხმიანოთ 12 საათის მერე. მე ვიქნები გათიშული. ბოლო-ბოლო ახლა ვიფიქრე თუ ჩამოვცლი ბოლომდე, მაშინ ბოთლებს შევინახავ, მაგრამ იცი რა სავსეც მინდა რომ კონდეს და მე ესე იგი გელოდები. დაიმახსოვრეთ. რა აუცილება, დაუცილება და მეგობრებო, აქაც გაჩვენებთ, ნახეთ როგორ ჩანს. და მინდა გითხრათ, რომ ვინც TikTok-ზე ჩემთან მეგობრობს და Instagram-ზე შემომიერთდით, დღეს პროცესს გაჩვენებთ, როგორ ვთვრები მე და როგორი სიმთვრალე მაქვს. ეხლა მაინტერესებს, როგორია წინას ახალწო განწყობა და მომიყევით რაღაცა თქვენი ემოციები, ალბათ დაღლილები, ხო, როგორც ყოველთვის, იმიტომ ეს პერიოდი ისეთია. განწყობა ერთია ის, რომ მოდის ახალი წელი და კარგია თორე, ისეთი დაღლილები და ისეთი გადაქანცულები ვართ, რომ მაგრამ მაინც გვიხარია ახალი წლის დადგომა და ის სიხარული, რაც განიჭებს ჩემო ბიჭებო, ხალხის სიყვარულით არ ვიღლებით და თანასწორია გიო, ალბათ დამეთანხმები, რომ 2022 წელი თქვენთვის შემოქმედებითად, ანუ საკუთრივად წარმატებული და ნაყოფიერი წელი იყო, ხო? და ძალიან მიყვარს 2022 წელი, იმიტომ რომ რაღაცა ის წინსვლის და კი, და მე მითხარი უფრო მეტი წარმატებები გისურვოთ. ბევრი საინტერესო სიმღერები თან თქვენ იმხელა ბაზა გაქვთ, მე მგონი მე ხანდახა რომ გამოგიაროთ თქვენ და იმ ბაზიდან ერთი რაღაცა მეც ამოვიღო, ესე და ამოვიღო, კარგი იქნება. კი ბატონო, გამოგვიარეთ ხოლმე ხათაშორის სულპირდებით ერთმანეთს და მოდი რაღაც кай სიმღერები გამოდი. ეხლა მაინტერესებს ლაივში რომელ სიმღერას წარმოგვიდგენთ? ლაივში ერთ ძველი სიმღერაა ესეც. Ну, რაღაცა ფიფქები, რაღაცა ზამთარი, რაღაცა უხდება თემატურად. უხდება, კი, თემატურია. ეს სიმღერა ვიცით ყველამ, მაგრამ ძალიან მაგარი შესრულება იყო და ხო, არაპირებს სტუდიური ვერსიის ჩაწერასაც ალბათ. ხო, ვინ ჩაწერს ახლა თუ არა თქვენ? აბა, იმედია არავინ დაგვაწერებს. ისე რა მაინტერესებს, იცი, აი ამდენი სიმღერები რო არის, ხო? ერთმანეთში ანუ არ გერევათ, ხო? მართლა ამ ხელა ბაზარომ გაგაჩნიათ. აი, მაგბოთლებს თუ დავლევთ. ხო. შეიძლება აგვერიოს. ამას ვეღარ დალევ გიორგი, ეს უკვე ჩემ ხარეზეა გადმოსული. ეს არის ჩემი. მართლა უნდა დავიო ეგარ, არ შეიძლება რა დავაშევო. არა, არა, მე ყველაფერს მართავს. ეს არის ჩემთვის. იმათო, ჩემით მოვალ მაშინ. ხო, შენით მოდი. არა, თან როგორ მენანება, მაგრამ რადგან შენ პირდი რომ ისე მოგიტანო. იცი, ამ აინტერესებს, აი გაყიდვაში ჯერჯერობით არა, მე თქვი სასაჩუქრედ არის. რა თქმა უნდა, სამომავლოდ ჩაიშვება გაყიდვაში და ხო, ერთად ძალიან კარგი იქნება. რამდენს უყვარს ახლა ქსოვრელები მათი სიმღერები? მოთხოვნა არის ფოტოშორის მივიღეთ Facebook-ზე ესეთი წერილები, რომ ნებისმიერი ჩამოასხით, გავაპიარებ, გავყიდი. ახალი საქმის გამომიჩნდა, კი, და იქ რაღაცა სია რომ ექნება. გაიგზავნოს ამის სამარძე. შემდეგ არა, მე დარწმუნებული ვარ, რომ იცი რა არის, რაღაცა უხდება ყველაფერი ერთად აღებული არა? თქვენი სიმღერა, იქ ცოტა ღვინო, დუდუკი. ხო, და ეხლა მითხარით სათხდებით ახალ წელს, ანუ ცნობილი ფრაზაა, ხო, ჯერ სახში და მერე. ხო, ჯერ სახში, ანუ მეკვლეები თქვენ ხართ თქვენს ოჯახებში, ანუ თუ ყავთ ვინმე ესეთი ადამიანი? როგორ? მეკვლე. მეკვლე არ ვიცი, ვინც მოვა პირველი, ესეთი ტრადიცია არა, მაგრამ ესეთი ამორჩეული მეკვლე არა, აი ვინც შემოვიდეს ხოლმე პირველი ჩემ ოჯახში, რა თქმა უნდა, ის არის მეკვლე. Ну, ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ბიჭები იქნებიან ჩემი. და სიმღერით ანუ იბედებთ, ხო ამბობენ, რომ როგორ შეხვდებიო ახალ წელს, ისევე გაატარებო და თქვენ ცდილობთ, რომ რა თქმა უნდა, ყველაზე საყვარელი საქმე დაგებედოთ, ხო მასე? აბა, წარმოიდგინეთ ახლა იქ ღვინო, როგორც ყველგან სუფრა და ბიჭები მუსიკით და სიყვარულით რო შემოდიან და ესეთი მეკვლე, რა ვიცი. კარგი, ახლა საახალწო სუფრაზეც მითხარით, აბა რა გვიყვარს ყველაზე ძალიან გამორჩეულად? რა თქმა უნდა, მე მიყვარს ოლივიეს რო ვეძახით, ძალიან მიყვარს და ნუ საახალწო ეს ბაჟე ისინი არ მიყვარს ხოთა შორის. არ მე ხოთა შორის არ ის გოჭი მიყვარს ძალიან. ო, შემწორი გოჭე. ო, ბიჭებო, თქვენ რა გიყვართ? ა საახალწლო სუფრიდან ყველაფერი უყვარს ამ ადამიანს. იცი რა მაინტერესებს, სასწორი წაიღეთ მაშინ იქიდან. სასწორი, ზაზაროვ ჩუქრიდან.
აი შენაჩკარად არ დაგჭირდება კი. მაგრამ როგორ არის ისე ახალ წელს რაღაცა ისეთი გამხტრები რომ ხდებით და შემდეგ ანუ ძველი ახალ წელს კარგად ისეთი. ყველაზე ცუდი ნიუთი არის ახალ წელს სასწორი. ხო. მის საერთოდ არ მიყვარს სასწორი. აი საერთოდ არ მიყვარს. ხო, ნუ ამ შემთხვევაში ახალი წლის დღეებში არც მე არ მიყვარს და არც არავის არ უყვარს. კარგი ბედობას როგორ ატარებთ ხოლმე? თავისთავად ერთად ხო, ერთმანეთში დაგებედოთ. ერთად მუსიკით, რა თქმა უნდა, რომ ერთმანეთი და მუსიკა და კარგი სიმღერები დაგვებედოს. და შეძლებს დაგვარად იმ ხალხთან ერთად, ვინც გვიყვარს და ვისაც უყვარვართ. და ესეთი ბევრი არის უკვე დარწმუნებული ვარ და მინდა რომ ერთად შეხოთ. აი დღეს დილას რომ გამოუფხიზლდი, კომენტარებს ნახულობდი და როგორ ისეთი დადებით კომენტარზე ძალიან მაგარია ეს, როცა ხალხის სიყვარულს გრძნობ ადამიანი, ეს ყველაზე მთავარი არის. შეიძლება კოლეგებსაც კი არ უყვარდე ისე, ან რატო უნდა უყვარდე, ხო? თუ კი კარგი ხარ, აშკარად არ უყვარ ხარ და მე მაგალითად აი დილას რომ გავიღვიძე, მივხვდი რომ ძალიან ბევრმა ისეთმა ადამიანმა არც მომილოცო და გამიხარდა და რატომ იხარია ხოლმე, იცი? ესე კი კარგია. ესე კი კარგია ნამდვილად. კი და ხალხი, ნუ თავის ემოციას აფიქსირებს და ეს არის ყველაზე დიდი ბედნიერება. ალბათ დამეთანხმებით, ხო ესეა? ერთგული და სუფთა გული თვით. კი, აბარა, აბარა და მე ცოტა შორის ერთ-ერთი მადლობა უფროს თითოეული დღე რო გვითენდება, მაგრამ თითოეული გათენებული დღე არის დიდი სიხარული ჩემთვის, რომ შევდივარ და ვკითხულობ ესეთ თფილ. ხო. აი ადამიანს რო არიცნობ და რაღაცა ესეთ სიტყვა უნდა და ესეთ ძალიან ბევრი არიან და მე მინდა ჩვენი ემიგრანტები მოვიკითხო აქედან, მიულოცო ამდენი შობა ახალი წელი და მალე ყოფილიყვნენ ჩვენს გვერდით და როგორი უყარ თქვენი სიმღერები ემიგრანტებს ვერ წარმოიდგინე. პრინციპში გეცოდინება, მაგრამ ხა მე ჩემი ტალღიდან გამომდინარე ვჯელობ ის რომ ითხოვენ ეს შორიდან ადამიანი რომ წვალობს, ცდილობს რომ დაგირეკოს ან SMS გამოაგზავნოს და რო უნდა რომ ქსოვრელები მოისმინოს, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება და უსურვოთ მათ დაბრუნება. თუნდაც ამისთვის რომ ვიღვიძებ და ესეთი მესიჯები და კომენტარები მხვდება, ეს არის სასწაული გრძნობა და მადლობა თითოეულ მათგანს ამ ლამაზი სიყვარულის. ეხლა სანამ წითებას ანოშკებზე ვისაუბრებდეთ, აქვე მე მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ თქვენი საქმის პროფესიონალები ხართ თავისთავად, მაგრამ ყველაზე მეტად დღევანდელ ცხოვრებაში მაუწყებს, როცა ადამიანები არიან თბილები, მოსიყვარულეები და თამდაბლები. რაც თქვენში ეს დავინახე მე, ზოგადად ხებთან ურთიერთობებში, ეხლა ჩაწერებიდან და გადაღებებიდან გამომდინარე და მინდა რომ სულ ესეთები იყოთ და ბრავო თქვენ, იმიტომ რომ ეს ორივე ერთად არის ყველაზე დასაფასებელი, რასაც მე პირადად ვაფასებ, იმიტომ რომ მე თუ ადამიანი პიროვნულად არ მიყვარს, მე არც მის სიმღერა არანაირ ნოტებში აღებული არ მიყვარს და თქვენ ეს ყველაფერი ერთად გაქვთ წარმოდგენილი და ბრავო თქვენ და ეხლა ბასანოშკებზე როგორ ვილა რაკოთ რა ვიცი ხა მე ცოტა მერიდება. მე დავიწყებ, მოდი და მე დავიწყებ. შენ დაიწყე, მე გავაგზელებ. ნუ იდეის ავტორი რა თქმა უნდა არის თაკო მელიქიშვილი და მე ვბრძანდები. რა თქმა უნდა, ბასანოშკები, იმიტომ რომ მე ესე ვთვლი, რომ ეს შენია ეს სიმღერა. შენთვის დაიწერა მოკლედ. ნინო ელბაქიძეს მე მინდა უთხრა მადლობა. დიდი მადლობა ნინოს. მას რომ უფლება კიდევ ერთხელ დაუკვე ნინომ გუშინ დამირეკას ხოთეშორის აი დამავიწყდა რომ მეთქვა რომ დამირეკა გადაცემა ჯერ მე არ მქონდა ნახი იმიტომ რომ ერთ-ერთ ღონისძიებაზე ვიყავი და დამირეკა გიყურეთო კარგი იყო ესე შემაქო და მადლობა ნინოს იმიტომ რომ რამდენი წელი გავიდა ხო და მე მგონი ნინოსთან ანუ როცა სიმღერის თემაზე ვრეკავ ყოველთვის ბასანოშკებზე ვკონტაქტობდა. მადლობა მას, მადლობა ნინო ვაკიძეს უფლებებისთვის, ავტორო უფლებებისთვის. ხო გავაგზავნე. გააგზავნე. ეს ჩვენ ვიცით, მაგრამ ჩვენს უსაყვარლეს მენელს მოუყვეთ ეს ისტორია, პატარა რაღაც შევეხოთ. Ну, ეს სიმღერა ჩაიწერა ჩვენს უსაყვარლეს ადამიანთან, ბატონ ზაზა გოჩიტაშვილთან, ზე სტუდიო. მოიკითხოთ. მოკითხო აქედან, მიულოცოთ ახალი წელი შობა და ძალიან სწრაფად ჩაიწერა ეს სიმღერა, თაკო დამეთანხმები ალბათ, ну, დაახლოებით ერთმანეთს რაღაც საათები რომ მივობოთ, ალბათ 1-4 საათში ჩაიწერა. კი, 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 და სატელევიზიო პრემიერა მე მგონი მეორე დღეს იყო, ხო? ანუ ჩაიწერა. ჩაიწერა და ხარობდი და ეს უძილო ღამეები იქიდან მომყვება. იქიდან მომყვება, უნდა მოყვება. ხო, ну, გამოვიდა, ну, ხა ჩვენ არ ვილაპარაკოთ იმაზე, როგორი გამოვიდა, ხო? ეს ხალხმა შეაფასოს და მე ვფიქრობ, რომ კარგი გამოვიდა. სხვა ვერსიებისგან განსხვავებით, თუნდაც ხო ამ სიმღერას ვევასრულებდი, ანუ დღევანდელ დღეზე მორგებული არის, სრულიად სხვა ჟღერადობა არის, იმიტომ რომ აი ცოცხალი ინსტრუმენტები სხვა ფონს ქმნის საერთოდ, მით უმეტეს როცა მას ქსოვრელები ასრულებენ და დიდი მადლობა ამ ვერსიისთვის, მადლობა ზაზას. და ველოდებით უფრო დიდ სიყვარულს. პატა, გულიაშის მადლობა. ჩემი პატა, ჩვენი პატა, მოკითხვა. სატელევიზიო პრემიერა
კარიერა შედგა, ხო და იუ ბატონო. მადლობა ხალხს, ვინც შეიყვარებს და ვინც უკვე დღევანდელ დღემდე გააზიარა, მოიწონა. ველოდებით დიდ გამოხმაურებას ამ სიმღერასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ უკვე ისეთი აქტიურობა მიდის ამ სიმღერაზე, რომ თითქმის რაღაცა რეკორდებისკენ მიდის რა ამბებიდან. მოგეთ დაველოდოთ. ნახო, წინ უგაუსწრებთ მოვლენებს. დიდი მადლობა თქვენ და მე ხა ვიდა რა. მადლობა კიდევ ესეთი უნიკალური შესრულების. სხვა თუ შორის, არ ვიცი ხა, კი, საქართველოში არის ბევრი პროფესიონალი, მაგრამ აი როგორც შენ აღნიშნე, ხო, სწრაფად ჩაწერას გულისხმობ, ანუ აქ მარტო თქვა იგივე ვოკალის ჩაწერაზე ხო არა საუბარი, აქ თითოეულ ინსტრუმენტია საუბარი და მე პირადად ხა ბევრჯერ მქონია შეხება, მაგრამ აი მსგავსი რომ ესე სწრაფად დაიწყო და დაიწყო, არ ვიცი. ბრავო თქვენ და ეს აპლოდისმენტები. ეს გრანდიოზულად აპლოდისმენტებით ვასრულებთ 2022 წლის რადიო დუეს და ვინ დაასრულებდა თუ არა ბასანოშკები და ძალიან დიდი მადლობა და მე მინდა ახლა თქვენ მიულოცოთ სრულიად საქართველოს თქვენს გულშემატკივრებს, არ დაიდარდოს მსმენელებს, იმიტომ რომ ჩვენი მსმენელები თქვენი მსმენელები არიან და ასე შემდეგ, ხო? ერთმანეთშია კავშირში, დამდეგი შობა ახალი წელი. დაიწყო თუ თქვენ დაიწყებთ? გიო. გიო და ქსოვრელები, გიო ილაპარაკებს ქსოვრელების მაგერად. როგორც ყოველთვის მინდა უსურვო პირველ რიგში. როგორც ყოველთვის და ბიჭებსაც და არამარტო ბიჭებსაც ყველას ამას ვეუბნები, პირველი იყოს ჯანმრთელობის მომტანი წელი და ბედნიერების, რა თქმა უნდა, იმ ხრივ რომ ბედნიერებაში ერთად ყველაფერი უკვე ბედნიერებაა. კი ბატონო. ბედნიერება მინდა უსურვო ჩვენს ლამაზ ხალხს. ლენად სოფლიოს წინსვლის, ჯანმრთელობის, გახარების, ერთად ყოფნის სიყვარულის წელი ყოფილიყოს 2023 და ცუდი რაც იყო 2022-ში წასულიყოს და ყველაფერი კარგი ყოფილიყოს 2023-ში. ძალიან მიყვარს ახალი წელი, რაღაც ახლის დასაწყისია, ახალი იდეებით, ახალი შემართებით და მოკლედ ჩვენს მსმენელს მინდა უსურო ჩვენი მხრიდან კარგი სიმღერები და ესე ვთქვათ, კარგი გადაცემები. არ დაიდარდოს. დაეგვემღერებოდეს. დაეგვემღერებოდეს, არ დაიდარდოს. წარმატებები მეტად წინსვლა და ბევრი კარგი სიმღერა ქონოდეთ ყოველთვის. რა როგორც ბევრი კარგი პრემიერები. აბა. და დიდი მადლობა თავისთავად ასევე გიორგი მშვენიერაძეს. ჩემ ძმას. ჩვენ რაღაცა ბოლოსკენ შემოვიტოვეთ ეს მადლობა. მადლობა ის რომ აი ჩვენს გვერდით არის და მე მგონი ჩემზე მეტად მას უხარია ეს პროექტი და მადლობა მას. ხო, ну, ხა გამახსენდა თაკო. ერთი ახალი სიმღერის პრემიერა არ გავიკეთებია ჩვენი ქსოვრელების არ დაიდარდოზე. აა, კიდევ ერთი სიმღერა უნდა დააპრემიეროთ, ხო? კი, რა თქმა უნდა, ეს გადის უკვე პატაგულიაშვილის შოუში და პრემიერ და, მაგრამ არ დაიდარდოში არ გვაქვს ჯერ. იმიტომ რომ ჯერ ბასანოჩკების რიგი ჯერი იყო და ეხა რაღაცა ცოტა მოვისმინოთ, ცოტა შევიყვაროთ და მე უნდა მოგიტანოთ აუცილებლად. აა, მე ესე იგი დავაპრემიერებთ, კი ბატონო. კარგიც შევთანხმდით ესე იგი და კიდევ ვინმე ხوار უნდა მოვიკითხოთ. შენ ჩემო გოგო, შენ ესე ქვია სიმღერა. ვიცი, ეს სიმღერა TikTok-ზე მაგარი გაპიარებული არის. მე ხო სულ TikTok-ზე ვარ, ეხლა რომ მოვჩები გადაცემას, მე ვიდივარ ჩემი ბოთლები სამზრეულაში და წერ TikTok-ს. იქაც ვარ, აქაც ვარ. ვიცი. ხანდახან აქ ვაგვიანებ, ხანდახან იქ ვაგვიანებ. და ხალიცობ ხო ალბათ, ერთობის ჯერთან ერთად. ესე იგი 2023 წელს დავაპრემიერებთ, უკვე იცით რასაც დავაპრემიერებთ, მაგრამ მე მგონი სანამ მაგსიმღერის პრემიერა მოვა, კიდევ ორი ახალი გექნება თქვენი ისეთი. ისეთი სისტრაფით მიდიხართ. ცოტა ვაცადოთ ზაზას ეხა მოისურვოთ. კარგი, აი რამე საღამო ხوარი გეგმება კიდევ 2023 წელს, აი თქვენი 7 იანვარს არის გრანდიოზული საღამო ქუთაისში რესტორან ამირანში. აა, იქნება თქვენ? ჩვენ და პატაგულიაშვილი ერთად და თხოვ ქუთაისელებს, რა თქმა უნდა, ვიცი რომ ანშლაგით ჩაივლის ეს ყველაფერი და თითქმის აღარ არის ადგილები, მაგრამ იქნება დარწმუნებული ვარ, რომ ვინც მეორე დღე დაემატება რა პრობლემა. ვინც არისო და გაიგოს არ დაიდარდოს. აბა, რა იცი, ჩვენ ქუთაისი გვისმენს, ქუთათურები გვისმენენ, მოეთეროთ მათ და მე ჩვენი დები და ძალიან მიყვარს ქუთაისი. მეც ასევე ძალიან მიყვარს. 7 იანვარს რესტორან ამირანში. რესტორან ამირანში იგეგმება ძალიან კარგი საღამო და მოკლედ ერთად უნდა მივზანდით მეგობრებო. გავატაროთ შობა. გიო.
რადიო ქსოვრელები პატაგულიაშვილი და ძალიან მაგარი საღამო, მოკლედ შვიჩით, არა მაგარ დღეს არის დაგეგმილი და დარწმუნებული ვარ, ნუ ალბათ გადავსებულია უკვე ადგილები, მაგრამ თუ ეხლა ვერ დაიტევენ იმ ხალხს, ვინც ახლა მოისმინა და არ იცოდა, მაშინ კიდევ ერთი დღე დამატეთ. დავამატებთ აუცილებლად, მოთხოვნით. იცი რა არის, კაი, ეხლა ქუთაისი ვახსენეთ და სრულიად საქართველოს მასშტაბით ძალიან კარგი იქნება, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ სხვადასხვა რაიონებსაც აი უნდათ ხო თქვენი სტუმრობა და თქვენი ასე ვთქვათ ლაივში ნახვა. კახეთს, აჭარას, რა თქმა უნდა, ეს სტუმრებით და ძალიან კარგ ღონისძიებებს დავგეგმავთ. ნელ-ნელა შემოივლით, მოკლედ. კი, აბა, ჯერ ეს ცოტა შიდა სამზარეულოს მივხედოთ, შიდა რაღაც ჩაწერებს, სიმღერებს და მე უკვე რა თქმა უნდა ბესტონებთ აჭარას, იმერეთს, კახეთს, კახეთს თლიან და ჩემოვილით ჩვენს რამა საქართველოს. თელ საქართველოს ვეფერები, სრულიად საქართველოს ვეფერები ჩვენი ეთერიდან და მოკლედ 2022 წლის რიგით ბოლო გადაცემა რადიო დუეტი სრულდება სიმღერით ბასა ნოჩკები. ხო და მოვისმინოთ მეგობრებო, შეიყვარეთ მეგობრებო, მოითხოვეთ მეგობრებო და ისე ამონეთ, თუ არ მოითხოვთ, მაინც მოითხოვთ. მოკლედ ის უნდა დაგისრულდებათ. რაც ეხება ჩვენს გადაცემას დასასრულს მიუახლო და მადლობა თქვენ, ვიცი რომ ძალიან გადატვირთულები ხართ, მაგრამ ის რომ მოხვედით, მაგრამ უნდა მოსულიყავით, იმიტომ რომ რაღაცა აი წლის გადაცემა ესე სრულდება, ეს გრანდიოზულად მოკლედ და მადლობა თქვენ კიდევ. მადლობა შენ თაკო და ისევ და ისევ გილოცავთ მრავალს დავესწროთ ერთად. მეტიალაცავთ ერთად, ერთად გვიყვარდეს ერთმანეთი, მოვეფეროთ ერთმანეთს და რას თქმა უნდა გვიხაროდეს მეგობრებო ერთმანეთის წარმატება.